მორიგი წინასაარჩევნო შეხვედრა ქართული ოცნების მერობის კანდიდატმა ბათუმის პორტში დასაქმებულებთან გამართა. გიორგი ერმაკოვმა დასაქმებულებს საარჩევნო პროგრამა გააცნო და დასმულ შეკითხვებსაც უპასუხა. ამომრჩევლის ინტერესი აქ ძირითადად ინფრასტრუქტურული პროექტებს შეეხო. გიორგი ერმაკოვი ამომრჩევლებს ქალაქის ურბანულ განვითარებაზე, ჭაობის დასახლებასა და ქალაქთან შემოერთებულ ტერიტორიებზე შესასრულებელი სამუშაოების, ხელმისაწვდომი ჯანდაცვისა და ახალგაზრდების განათლების ხელშეწყობის ირგვლივ ესაუბრა. აღნიშნა, რომ გამარჯვების შემთხვევაში შეჭირვებული მოქალაქეებისათვის საბინაო ფონდის შექმნაზე იმუშავებს. გვაწუხებს გზის რეაბილიტაცია, როდის იქნება დაწყებული და ქალაქის მერის კანდიდატმა დაგვპირდა, რომ უახლოეს პერიოდში ზაფხულში ამ ზაფხულს დაიწყება ამ ქუჩების რეაბილიტაცია. იქ მოსაწინასაღებელია კანალიზაცია და სხვა სისტემები და ალბათ დროულად შეკეთება ეს ყველაფერი. პორტი ძალიან დიდი სტრუქტურული დანაყოფია მთლიანად და ქალაქის ყველა უბნის მაცხოვრებელი თავს აქ იყრის, ამიტომ ყველა უბნებიდან არიან, ყველას თავისებურად ეს პრობლემები აწუხებს, იგივე ჭაობის საკითხი იყო, ვსაუბრობდით რეაბილიტაციაზე იმ დასახლებული უბნის მაცხოვრებელიც იყო, აუხსენი კიდე ერთხელ რას ვაკეთებთ ამასთან მიმართებაში და რა პროექტების განხორციელებას ვაპირებთ. ამიტომ რავი, ჩვეულებრივად ისევ წინასაარჩევნო შეხვედრა იყო, უფრო პრობლემებთან დაკავშირებული და იმ პროგრამასთან დაკავშირებული, რაც ჩვენ გვაქვს.